ამდენი ხნის შემდეგ არხზე დაიდება Schoolboy Runaway 2-ის ვიდეო, რომელსაც ეხლა პირველად ვითამაშებთ თქვენთან ერთად და ნუ წინა ხო დავხურე და მოწურე იქ ყველაფერი და აქაც ეხლა რა თქმა უნდა მივადგებით და დავხუროთ ბოლომდე. რა თქმა უნდა ხურობთ, იმიტომ რომ წინა ერთხელაც არ გავსულა მგონი კარგად. Start game. ჯერ იყოს easy რა თქმა უნდა. და არ ხურობ, წინა Schoolboy Runaway ერთხელაც ვა, რა ხდება? სოფელში მივყავარ, იმას რა ქვია, ბებიას და ბაბუას? როგორც ჩანს, მშობლებს გავექეცი და ეხლა ამჯერად უკვე სოფელში უნდა წაგვიყვანონ, ოკეი. ფართი მინდა ვამ ბიჭმა, კი, აბა რა. აჰა, ტიმოხა ქვია ამას. და არანაირი ფართებიო რა, ბებია მის ებაზრება. ინტერნეტის მომუნდა ბიჭ თურმე სოფელში. აჰა, ბაბუასთან ერთად შეგიძლია ითამაშო, რადგან ინტერნეტიო რა. ბოგდანი რა არის? მუხოკრანკა თუ რაღაც ქვია სოფელს როგორც ჩანს. აქ ბაბუ რაღაცებს თხრის, ნახე რა. ბიჭო, ეს ბაბუსახი საიდანღაც მეცნობატო? რაღაცები იყიდეო გალიაო. აა, ამის სულსაც გალია ქვია. ოპა, იძაბება. It's time to paint the fence, grandson. And don't even think about shirt. აა, ეს უნდა შევღებოა, კაი. მეღადავები? აქ უკვე რაღაცებს გავალებენ, კაი, შევღებოთ, როგორც ჩანს ბაბუასთან ერთად ვერთებით. არა და ბიჭო, რა ჯობია სოფელში წასვლას ბაბუასთან ერთად რაღაცების გაკეთებას. მეტად რომ მქონდეს სოფლიდან რა წამომიყვანდა იმენას თუ რაღაცების შეღებაში ვიქნებოდი. დაწერეთ კომენტარებში ეხმარებით თუ არა ბაბუებს და გიყვართ თუ არა სოფელი. სოფელი მაგარეა. დააფასეთ. აუ, აუ, აიმე. დრო ხო არ გადის? აუ, არ მინდა ძმა ამის გაკეთება. აჰა, კაი, ჯანდაბას, აუ. ბიჭო, მაინც ეს უნდა ვაკეთო ახლა მთელი თამაშის მანძილზე? შევღებო ჯანდაბას, რა ვიცი, რა მიდის ჩვენი ჯერ. აჰა. 7 წუთი ისევით ტაიმერი აყენია და რაზე არის ვითომ ეგ ტაიმერი? მალე ძმა შეიღებე და ეხლა წესით მორჩები და წავალთ. მეგობრებთან ერთად სათამაშოთ სოფელში თან მაგრა დასწოროთ ბირჟაზე გავალთ. მიდი რა. მომწონსო თუ რას მეუნება ვერც კითხულობ ზევით. მიდი მალე. თითქმის უკვე მორჩით და ეხლა წესით უკვე უნდა გაგვიშვას, ხო? მიდი. მიდი გეხოცები. მიდი. ეგ არის. ნახე რა, ჭიშკარი შევღებე რა. კაი არა, ხო მოგწონს? დიდი ხანი აკეთებიო? თუ რა მითხრა ეხლა ამან? Well done. აა, უნდა გავქცეულიყავი და ამან კიდე შემაღებინა, მეღადავებით. ზაფხული დადგა და CS:GO ფაზზე რა თქმა უნდა გავლდება ძალიან მაგარი ფასდაკლება თითქმის ყველა кейსზე, ამიტომ ვისაც case opening-ი გიყვართ და გინდათ კაუნტერი საუკეთესო სკინები, შედით ამ საიტზე, გახსენეთ кейსები და მიიღეთ ყველაზე მაგარი სკინები ყველაზე მაგარ ფასად. ოკეი, რესტარტ და ამჯერად იმედი მაქვს რომ გავალ ამ ტურს. არ მინდა ძმა ამის შეღება, აქედან უნდა აი, ყოტო. აი, ყო, ჩემი ეგრევე დამიჭირეს ამათმა რა, ჯანდაბა ხდება. აი, ხა აქ რაღაცები უნდა დავბარო, როგორც ჩანს, თუ რა უნდა ვქნა. კაი, ეს ამოვიღოთ. აჰა, ეხა შეგვიძლია გავიქცეთ, ეგ არის. კაი, საწავიდე, დროზე აქ შევიდე ტუალეტში. იმენა კლასიკური სოფლის ხის ტუალეტი. აქ შევიდი, კაი. ტუალეტიც გახალდი არ გვჭირდება, არ ამგონია რომ რამეში გამომადგეს, აქაც არაფერი. კაი, გავედი აქედან. წამოვედი და აქედან როგორც ჩანს სადღაც სარდაფში ჩავდივართ. ეს საშინელი ხმა ვინმე გამორთეთ არ შეიძლება? ბიჭო, რამხელა სარდაფი აქვთ ამათ. თუ ამათ უნდა თქვა სოფელში ვცხოვრობ. რა იყო ძმა ამხელა სარდაფი. თუ? არა, всё. აქ რა არის? It's a bit dark here. Checkmate. ოიმე. ის ქალი მოდის? ხმა იყო. ოპა. აუ ბიჭო. აუ, ეს დემო ვერსია რო არ იმენა ეთყობა, დასახვეწია ყველაფერი. აქ რა ხდება? ბარი ავიღოთ, კაი თუ ეს რაღაცა ნიჩაბი. ეს არ გვინდა. აქაც არაფერი, ყველაფერი ჭრაჭუნობს და ძალიან ცუდი. ოპა, ის კაცი იქეთ არის. რო შევიდე. ვაიმე, ეგ არის, შევედით. აქ რა არის? კანფეტი რა თქმა უნდა ბაბუასთან. მაგრამ ალბათ რო გაიგოს რომ მისი კანფეტი ავიღეთ, მაგის გამო ცალკე მოვკლავს. აქ რა ხდება? არაფერი. ამებს ვერ ავიღებთ. ოკეი, არ არის პრობლემა. მუსიკა გართიშეთ ნერვებს მიშლის. კაი. აქ ვერაფერს ვერ ვაკეთებ. ეხლა იქით ვერ შევალ, შანსი არა როგორც ჩანს. რა გავაკეთო ეხლა რომ იქით შევიდე როგორღაც? ესენი რო გავაღოთ თუ აქ ესენი ნახე უკვე. კი ვნახე. ვა, ხაბა ერთი აქაც ვნახოთ იქნებ რამე საინტერესო იყოს. ეგენი არ გვაწყობს, ოკეი. Or wait, not checkmate? Okay, let's continue. ვა. იმ კაცმა რაღაცა დაიძახა ეხლა, მაგრამ ავიღოთ ესეც, ოღონდ ესეც არ ვიცი რაში გავამადგება. კაი, წესით ეხლა უკვე გარეთ უნდა გავიდე, ხო? კი. და უნდა ვაჩვენო იმათ, რომ აქ მე ვმუშაობ. ძმა, გამიყვანე რა. ბიჭო. ოი. გამიყვანე რა. გამიღე, მოდი, კარი. For 3 candies I'll give you a master key. Great deal. აუ, გადაობ ჩემი. მე ის უნდა იმას ქნა, რა ქვია. სამი ცალი, აჰა, კიდე კაი დროს. ეხა გამოვიდა ეს კაცი. ანუ სამი ცალი ის მჭირდებაო, მე კენდი რა. შოკოლადი და გაგიყვანო, ერთი ვიპოვე, კაი. ეხა რო შემოვტრიალდე, ეს კაცი უეჭველი აქ იქნება, ხო? მე რატო ვერ ვტრიალდები, კაი რა. ოკეი, კაი, წავედი, ეხა ვაიმე. წავიდა, შევიდეთ ეხა აქ სახლში. მიდირა. ეს რა არის? არ ვიცი ეს რა არის. სო, კამფეტები. ვა, ბავშვი, გამიყვანე რა აქედან. ეს რა არის? აქ ხო არ არის არაფერი, არა? კაი. წავიდა. მიდი რა. აუ, ის კაცი არის ეგრე ტუალეტში. კაი, მოდის, დავიწყეთ ისევ აქ რაღაცების გაკეთება. ჯერჯერობით ყველაფერი კარგად მიდის. გადი რა ბაბუ, გაიარე რა დროზე რა. ეგა. ეს არ შევასრულოთ, მაგრამ ეს წუთი და 50 წამი რისია წერია, იქ არ ვიცი. კაი, გამოვედით. ბავშვი, მოდი აქ რა. ბავშვი, კამფეტები მაქვს, ძმაო. For 3 candies I'll give you a master key. Great deal, right? შევთანხმდი ძმაო, მაგრამ როგორ მოგცი აგერ მაქვს? For 3 candies I'll give you a master key. მაქვს, ძმაო, კამფეტი, ჭამე. For 3 candies I'll give you a master key. Great deal, right? აჰა. For 3 candies I'll give you a როგორ გადმოგიგდო? აჰა. ეს ერთი ცალი მოგეცი, კაი. აჰა. For 3 candies I'll give you a master key. Great deal, right? კიდე გაძლო ძმაო, ოღონ გამიყვანე რა აქედან რა, აჰა. For 3 candies I'll give you a master key. არ გინდა ძმა ესა? ეს რა არის ვაფშე? Wire ბულეი რა არისო? ეს ის აიღო ხო ამან კი? კაი, წავედი მაშინ ახლა კიდე კამფეტები უნდა მოვ. არა, ისინი შინ ბაზრობენ რაღაცას. აქეთ არაფერი არ არის. ეს რა არის? Password. რისი პაროლი არის ეს თო? რისი პაროლი უნდა ამ კაცს აქ? კაი, ეს აქ არ არის. ნაჯახის აღება არ შეგვიძლია. აქეთ რა არის? ქათამი უდრის გასაღებს. დავიჯერო ეს გასაღები რომელიმე ქათმის იქ აქ შეტენილი თუ რა არის, ვითომ რატო არის ესა? ეს რო დავთხაროთ არა. ბარი აქ ტყუილად არ ექნება, თო უეჭველი რაღაცაში უნდა გამოვიყვენო. ბავშვი გამიყვანე რა, რა იყო ბიჭო, რა წესია ეს ჩემი. აი არ მინდა ძმა ეს აქ ამის ხრა. ამას ვერ ვა, აი აქ რაღაც ხდება. ოპა, ეხა ისაო ვნახავ ეს თუ აკეთებსო ჩემზე რაღაცას. აჰა, დავიწყებ ისევ აქ რაღაცების დათხრას. კაი რა ბაბუ, რატომ აწამებ? წავალ მანქანა შევხედავო. მეღადავება? დემო ვერსიის დრო მორჩა? ვა, მქონდა ეს არა და მაგრამ მაინც ეს მაჩვენა. არ ვიცი, კომენტარებში გაუსპამოთ ამ დეველოპერს, რომ give Amiko Zakua access this game. რომ მომწეს რა, რომ წვდომა, იმიტომ რომ ვახ, რა პონჩი აღარა მაქვს.